მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Მოდის ვიფიქრე, მაგრამ მე შოკირებული ვარ უცხოელად კითხვით. Შოკირებული ვარ ორი მიზეზის გამო. Პირველი შოკირებული ვარ იმიტომ, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. Საგარეო საქმეთა მინისტრი ქვეყნისა, რომელიც ეს სწრაფვის გახდეს დასავლეთის ნაწილი, ცივილიზებული თავისუფალი სამყაროს ნაწილი. Მეგობრულ კრიტიკას, მეგობრულ აზრებს, რომელიც მოდის იმ სამყაროდან, რომელიცკენაც ჩვენ ვისწრაფით, მიიჩნევს სიცურის პროდუქტად. Მე ამავე დროს მინდა თქვენ პირადად დავდოთ ბრალი და შინაგან საქმეთა მინისტრს ჩემი იმეილების უკანონო კითხვაში. ჩემი კომპიუტერში მე მინდა გითხრათ, რომ მე რამდენჯერმე სპეციალისტებთან ერთად აღვხვედე ჩემ კომპიუტერში შემოხსების უკანონო ცდილობა. Დაუჭირე რამდენიმე ვირუსი, რომელიც კითხულობს იპარავს ინფორმაციას, მინდა თქვენ დაგვეძლოთ ამაში. Და მე ვარ აბსოლუტურად შოკირებული იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის რიტორიკა ერთიერთზე ემთხვევა ქრონიკოს რიტორიკას, ფუტინების რიტორიკას, რომლებიც თავის დროზე კოსიგინის, რომლებიც თავის დროზე ამბობდნენ, რომ მთელი დასავლეთის მთავრობები, დასავლეთი არის გაბრიყვებული და ვერ ხვდება რა მიგმირებაში და სამოთხეში ცხოვრობენ საბჭოთა მუშები და მშრომელები. Სამწუხაროდ უფრო ჩვენდრომდე თემატიკას დავუფრთ, მე თქვენგან ვერ მოვისმინე ვერანაირი კონკრეტიკა. ევროკავშირთან დაკავშირებით რაღაც კონკრეტიკა მოვისმინე, მადლობა, მაგრამ ვერ მოვისმინე ვერანაირი კონკრეტული გეგმა, რის გადაკეთება საპირე, მისი მიღწევა საპირე, ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეო, ჩვენი ქვეყნის საპირე, ნატოსთან მიმართებაში. ბატონო, შოტას კითხოსე, თქვენ პასუხი არ გაეცეთ რა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას საპირეა. Anglia-ის პოლიტიკის გაგრძელებასთან დაკავშირებით და ჩვენ კარგად ვიცით, თქვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორც საგარეო საქმეთა მინისტრი, რომ რუსეთის ფედერაციის მცდელობები გააგრძელოს სხვადასხვა პროგრამების მიერ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების აღება გრძელდება და ამის მაგივრად თქვენ ჩვენს არაც მაპატიეთ, მაგრამ ასე გაუგონ რაღაცეებში და აგრძელებთ აი ამ აბსოლუტურად არ კონტრპროდუქტიულ რიტორიკას, რომ დასავლეთი არის შეყვანილი. შესაბამისად, დიდი რაბელიც რაღაც ჩემი მიერ. მე ვარ შოკირებული და მე უბრალოდ ქვის მაგრად ცხვენი. დიდი მადლობა. Мне ფიქრობ, რომ ძალიან მოწყვეტილი გამოსვლა ჰქონდა ბატონ გიორგის, რომელსაც ალბათ წინარად უნდა შევხვდეთ და როგორმე უნდა დავუნებოთ ეს შოკი ბატონო და არა შოკი უნდა დავუნებოთ, იმიტომ რომ ახალგაზრდაკაცი Sunt și tu cealaltă,